ქრისტიანი დემოკრატები მოსახლეობისათვის წინასაარჩევნო პროგრამის გაცნობას განაგრძობენ. იაფი ტარიფები, მშობლების დასაქმება, შვილების განათლება და პენსიონერების დაფასება. პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები ამ მრჩეველს საკუთარ პროგრამას დღესაც აცნობდნენ და მათგან პრობლემებს პირადად ისმენდნენ. შეხვედრა სამგორის რაიონის მოსახლეობასთან და სტუმრობა ჯანიაშვილების სოციალურად დაუცველ ოჯახში. ქრისტიან დემოკრატების სამგორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მაგდანიკაშვილი რაიონში მოსახლეობის პრობლემებს დღესაც ისმენდა. აღმოჩნდა, რომ კორპუსი, რომელშიც ჯანიაშვილების ოჯახი ცხოვრობს, ავარიულია. ამიტომ მაგდანიკაშვილმა ხელისუფლებას მათი დროებით ქირით გადაყვანა მოთხოვა. თუ კი ქირით გავა ოჯახი, ეს ქირა უნდა იყოს ნორმალური ფართის და ღირსეული ფართის შესაბამისი, ანუ მინიმუმ 300 ლარი. მაგრამ რაც მთავარი, ასევე უნდა არსებობდეს ალტერნატივა სხვა ფართისა, რომელიც გახდება ამ ადამიანების საკუთრება, რომელიც არ იქნება ავარიული და სადაც ოჯახები შეძლებენ ნორმალურ პირობებში ცხოვრებას. მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა დღეს პარტიის ნაძალადევის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ჯაბა სამუშიამაც. ღრმაღელის მეტროსთან შეკრებილებს, მაღალ ტარიფებზე და მოსახლეობის სოციალურ პრობლემებზე ესაუბრა. ჩვენ მთავარი, რასაც ჩვენ ქრისტიან დემოკრატები მივახცევთ, ეს არის დაბალი ტარიფები. ჩვენ მივახცევთ იმას, რომ წყალზე გადასახადი შემცირდება, ის უკანონოდ გაზდილი გადასახადი. ჩვენ მივახცევთ, რომ გაზზე გადასახადი შემცირდება. აუცილებლად ანტიკონსტიტუციური გადაწყვეტილება თბილისის საკრებულოსი დასუფთავების გადასახადის მიბმა ელექტროენერგიასთან გაუქმდება. ბრძანისელებისთვის მთავარი პრობლემა უცვლელი რჩება ავარიული სახლები და გაუმართავი სანიაღვრე ქსელები. ბრძანისის მაჟორიტარმა დეპუტატობის კანდიდატმა ზაზა გაბუნიამ რაიონში არსებული ვითარება საკრებულოს წევრებს გააცნო და მათ რეაგირების მოხდენა მოთხოვა. გამოიკვეთა რიგი პრობლემები, რომელიც ერთ-ერთი არის ლოკალური და მეორე არის გლობალური, რომელიც საჭიროებს დაუყოვნებლივ ჩარევას და მეტ ყურადღებას პოლიტიკოსების მხრიდან. ეს პრობლემები არის საცხოვრებელ გარემოსთან დაკავშირებული პრობლემები. ბოგდან ხმელინსკის ქუჩაზე აფხაზეთიდან დევნილებს დღეს ლევან ვეფხვაძე შეხვდა და მათ სიახლე გააცნო. პარტიის დეპუტატობის კანდიდატი, რომელიც დევნილების უფლებებს დაიცავს, ლელა გულედანი იქნება. ჩვენ მიგვაჩნია ქალბატონ ლელასთან ერთად ჩვენ შეგვიძლია განახორციელოთ ჩვენი პროგრამა, რომლის მიზანი არის ის, რომ ყველა დევნილს ქონდეს დაზღვევა, სამედიცინო უზრუნველყოფა, ქონდეს 100 კილოვატიანი შეღავათი შეუნარჩუნდეს, რომელსაც სახელმწიფო ართმევს, ყველა დევნილისთვის არსებობდეს საცხოვრისი გარემონტებული. შეხვედრა ქრისტიან დემოკრატებმა სამების ახალგაზრდულ ცენტრშიც გამართეს, სადაც ჩუღურეთის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატმა კახა ბასილიამ პროგრამა წარმოადგინა, რომელიც ნარკოტიკის, ალკოჰოლისა და ნიკოტინის ანტიპროპაგანდას მოიცავს. პროგრამა ითვალისწინებს ესე იგი საზოგადოებაში, ახალგაზრდა თაობაში ჩანსახი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას და პროპაგანდას და პირველ რიგში ეს არის პრევენციული ნაბიჯები ნარკომანიის წინააღმდეგ. ნარკომანია არის ჩვენი ერის სულიერი და დემოგრაფიული გენოციდი. ჩვენ მოუწოდებთ საზოგადოების ჩანსახ ნაწილს გავერთიანეთ აი ამ დიდი სცენის წინააღმდეგ. უკეთლებია ქრისტიან დემოკრატები კოოპერატიული ბინადმშენებლობის 25 წლიანი პრობლემის მოგვარებას ცდილობენ. მოძრაობის წევრები კოოპერატიული ბინადმშენებლობის სარჩელის განხილვას დღესაც დაესწრნენ. და შეტანილი გვაქვს სასამართლოში სარჩელი იმასთან დაკავშირებით, რომ ერთხელ და სამუდამოდ გაირკვეს და სასამართლო სახელმწიფოებამ აღარ გადააბრალოს იმ კომისიას პრობლემების მოგვარება, რომელიც პრაქტიკულად არ ფუნქციონირებს. შეხვედრებს ქრისტიან დემოკრატები ყოველდღიურად მართავენ. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები ამ მრჩეველს პარტიის გეგმებს აცნობენ და მოსახლეობისგან რაიონში არსებულ ვითარებას უფრო დეტალურად ეცნობიან. არა რუსეთს ეს ეროვნულ